მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭის ესეთეშია ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემოინა სარძე ვარ. ვსაუბრობთ რა გავლენა იქონია პანდემიამ ოჯახში ძალადობის ფაქტებზე, რამდენად არის გაზრდილი სტატისტიკა და როგორია გენდერული ნიშნის ძალადობის ფაქტების სტატისტიკა ჩვენს რეგიონში. თემაზე სასაუბროდ იყოფება ჩვენთან არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხ ქალთა საზოგადოების წარმომადგენელი ნანა იოსელიანი. მოგესალმებით, ქალბატონო ნანა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმრობისთვის. გადმოვთ თქვენთან პირველი კითხვით, მაინტერესებს პანდემიის გავლენა ოჯახური ძალადობის ფაქტებზე. რამდენად გაიზარდა ის რიცხვები, რაც აქამდე იყო დღესდღეობით? კარგით, პირდაპირ მაგ კითხვას გავცემ მაშინ პასუხს და სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ მომართვიანობა პანდემიის დროს ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით გაზრდილია 7%-ით, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ გარკვეულწილად ერთ სივრცეში მოუხდათ უკვე მოძალადეებს და მსხვერპლებს ცხოვრება და იქ უფრო მეტი რისკებია გამოვლენილი და მომართვიანობა გაზრდილია, ნამდვილად მინდა დაგეთანხმოთ. აი, რაიმე კონკრეტული რიცხვს ხომ არ დაგვისახელებთ? კონკრეტული რიცხვი ჯერჯერობით, ხო, ჯერჯერობით არ ვიცით, იმიტომ რომ პანდემია გრძელდება, იზრდება ეს მომართვიანობა. მაგრამ პრევენციულ ზომები ტარდება, რა თქმა უნდა, და მინდა გითხრათ, რომ ეფექტიანად ტარდება და ამის შესახებ ალბათ ვისაუბრებთ. ჩვენ რა ზომები ტარდება იმისათვის, რომ აღკვეთილი იყოს ოჯახური ძალადობა? ჩვენი რეგიონი ძალიან მრავალფეროვანი რეგიონია, როგორც ეთნიკურად, ისე სხვადასხვა რელიგიის კუთხით. რამდენად არის, ვთქვათ, ჩვენს რეგიონში სხვა რეგიონებთან შედარებით ოჯახური ძალადობის შემთხვევები უფრო მეტი, იმიტომ რომ არის რაღაც გარკვეული ნიუანსები, რაც გავლენას ახდენს აღნიშნულზე. თქვენ როგორ ფიქრობთ ამ თემაზე? ძალიან კარგი კითხვა არის და მაგრამ ვიდრე პასუხს გაგცემთ მაგ კითხვაზე, მინდა გითხრათ, რომ ოჯახური ძალადობა ეს არის გლობალური პრობლემა, რომელიც აქტუალურია არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. რამე თუ ოჯახურ ძალადობას და გენდერულ ძალადობას არ აქვს არც ეკონომიკური, არც კულტურული, არც ეროვნული, არც რელიგიური საზღვრები. ამდენად ამ პრობლემასთან უწევს მთელ მსოფლიოს, ასე ვთქვათ, ჭიდილი და ამ პრობლემებზე ფიქრი, ამ გამოწვევაზე ფიქრი. ამდენად ჩვენი რეგიონიც არ არის გამონაკლისი და სხვადასხვა წლებში ჩატარებულმა კვლევებმა გვიჩვენა, რომ ეს პრობლემა მწვავედ დგას ჩვენთანაც. ახლა რა თქმა უნდა, გავლენა ჩვენს, ასე ვთქვათ, ისტორიულ ფესვებს, ტრადიციებს, სტერიოტიპებს, ამას გვერდს ვერ აუხვევთ ჩვენ ვერანაირად. ძალიან სერიოზული გავლენა აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ოჯახებში ხშირად ხდება გენდერული ნიშნით ძალადობა, ქალთა მიმართ ძალადობა. ეხლა საერთოდ ძალადობა, ეს ცნება თქვენ კარგად მოგიხსენებათ, არ ეხება მარტო ქალებს, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ქალბატონებზე, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში მსხვერპლებად მოგვევლინებიან ქალბატონები, ქალები. ამდენად ჩვენს რეგიონში ხშირია ესეთი შემთხვევები ისტორიული ტრადიციებიდან და სტერიოტიპებიდან გამომდინარე. როდესაც ქალს ნაკლები უფლება აქვს და ჩვენ ვიცით, რომ გენდერული ძალადობა და ქალთა მიმართ ძალადობა პირდაპირ კავშირშია მისი კონსტიტუციური უფლებების დარღვევასთან. ანუ ამ შემთხვევაში ყოველთვის ირღვევა ქალთა უფლებები და ძალიან სერიოზულად ირღვევა, რომელსაც ძალიან მძიმე შედეგები აქვს და მე აღარ მინდა დაუბრუნდო იმ მძიმე, ასე ვთქვათ, სტატისტიკურ მონაცემებს, როდესაც საქართველოში ფემიციდის სტატისტიკაც კი გაზრდილია. ფემიციდი, იცით თქვენ, რომ ქალთა მკვლელობა იმის ნიშნით, რომ ის არის ქალი და სამწუხაროდ და სავალალოდ ჩვენ ეს შედეგები ჰქონდა საქართველოში. Но ამდენად ჩვენ ვებრძვით ამას და ალბათ გზადაგზა ვისაუბრებთ ამ თემაზეც. ქალბატონო, თქვენ მუდმივად გაქვთ შეხება ძალადობის მსხვერპლებთან? რამდენად არის მომართვიანობა დაახლოებით? რა ასაკობრივი ჯგუფი გაკითხავთ? რა სახის დახმარება ესაჭიროებათ მათ? როგორია ჩვენი რეგიონის მდგომარეობა ამ მხრივ? კარგით, მაშინ მე კონკრეტულად გეტყვით თქვენ, რომ მოხარული ვარ, რომ უკვე ამ პრობლემასთან ბრძოლაში ჩართულია ძალიან აქტიურად როგორც სამთავრობო სექტორი და ჩვენ არასამთავრობო სექტორი თავიდანვე ვიყავით ძალიან აქტიურად ჩართული. და მე მიხარია, რომ შედგა ჩვენი პარტნიორობა და ჩვენ ერთად ვფიქრობთ ამ პრობლემების მოგვარებაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა გითხრათ, რომ გაძლიერდა, ასე ვთქვათ, სამთავრობო სექტორი იმ კუთხით, რომ შინ
შინაგან საქმეთა სამინისტროს გარკვეულწილად ძალიან სერიოზული სამუშაოები აქვს ჩატარებული, უამრავი კანონი აქვს მიღებული ოჯახის ძალადობის მიმართ, გენდერული ძალადობის მიმართ, ასევე ჩართული შექმნილია სოციალური სამსახურები სოცმუშაკების სახით, გვევლინებიან ადამიანები, რომლებიც ჩართული არიან ამ პრევენციაში და ამ ასე ვთქვათ პრობლემასთან ბრძოლაში, ასევე სამთავრობო სექტორში შეიქმნა, ასე ვთქვათ, გენდერული ნიშნით ქალთა ოთახები შეიქმნა, სადაც ძირითადად მუშაობენ კვლევებზე და ანალიზებზე, თუ რა მდგომარეობა გვაქვს რეგიონში. ხა, რაც შეეხება თქვენ კითხვას, რამდენად მოგმართავენ, ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ისევ და ისევ სამწუხაროდ ძალიან ხშირად მოგმართავენ. ჩვენ ორგანიზაციას გარკვეული სერვისები გააჩნია ამასთან დაკავშირებით და ჩვენ მევთვლი პირადად მევთვლი, რომ ჩვენ ამ პრობლემაში და ამ პრობლემის მოგვარებაში ძალიან აქტიურები ვართ. იმიტომ რომ ჩვენ გაგვაჩნია ძალიან სერიოზული გამოცდილება, რომელიც მრავალი წელი ჩვენ უკვე ემსახურებით ამ პრობლემების მოგვარებას. გამოცდილება გვაქვს, სათანადო ბაზა გვაქვს ადამიანური რესურსები, რომლებიც კარგად არიან უკვე ასე ვთქვათ დატრენინგებული იმისათვის, რომ ამ კატეგორიის ადამიანებს თან იმუშაონ. ჩვენს ორგანიზაციაში მუშაობს როგორც ფსიქოლოგი, ასევე იურისტი, ასევე სოციალური მუშაკი, რომლებიც ჩართულები არიან ამ პრობლემების მოგვარებაში იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მოგმართა ასე ვთქვათ პოლიციამ. ძალიან საბედნიეროდ აქ კი ხაზი მინდა გაუსვა, უკვე ცოტა იკლო მომართვიანობა ამ პრობლემებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თვითონ საზოგადოებაც გაიზარდა უკვე. აი, ჩვენც გავიზარდეთ უკვე, ვისწავლეთ მათთან მუშაობა და საზოგადოებაც გაიზარდა. ანუ კანონების გამკაცრებამ, ასე ვთქვათ, კრიმინალიზაცია მოხდა ამ და იმპლემენტაცია მოხდა იმ კანონების, რომელიც იცავს ქალბატონებს, და საკმაოდ სენსიტიური თემაა ახლა თქვენ ეს მოგეხსენებათ, მაგრამ აი კანონმა მოგცა იმის საშუალება, ჩვენ ხელი შევიწყო, რომ დროულად, ოპერატიულად მოვახდინოთ რეაგირება, რა თქმა უნდა, პოლიციის თანამშრომლებთან ერთად. არის ძალიან საინტერესო კვლევები ჩატარებული გასული წლების განმავლობაში, მაგალითად USAID-ის ერთ-ერთ კვლევაში შესულია მონაცემები, როდესაც შეფასებულია სამართალ დამცავების მიერ რეაგირების ხარისხი, რამდენად სწორედ ახდენ რეაგირებას, რამდენად დროულად რა სახის გადაწყვეტილებას იღებენ ადგილზე ფაქტის შესწავლის დროს. და შეიძლება შემთხვევაში იყო აღნიშნული, რომ აი თვითონ სამართალ დამცავები, პოლიციის თანამშრომლები შეიძლება შემთხვევაში გულგრილობას იჩენდნენ და ხელს აფარებდნენ, ასე ვთქვათ, ოჯახურ მის მაგალითად ვთქვათ დაეპატიმრებიათ ადამიანი ძალადობის ფაქტზე წასრების დროს, ან რაიმე სხვა ქმედით ნაბიჯი გადაედგათ, ისინი უბრალოდ სიტყვე გავრთხილებას აძლევდნენ და ცდილობდნენ დაეფარათ ეს ფაქტები. გეთანხმებით, ფაქტები ძალიან ბევრია ჩვენს რეგიონში, რომელიც არაერთ კვლევაში არის შესული. კი ბატონო, მაგრამ როგორ უნდა შევცვალოთ ეს მიდგომა, იმიტომ რომ რეალურად აი მინდა დაგამშვიდოთ, ხო, სამართალდამცავების მიმართ მდგომარეობა სანცირებს ეს. კი ბატონო, მაგრამ მინდა დაგამშვიდოთ, რომ რეალურად უკვე შეცვლილია სურათი. აი სერიოზულად არის შეცვლილი სურათი. გეთანხმებით, რომ წინა წლებში, როდესაც მომართვიანობა იყო ძალიან მაღალი, ანუ აქ ისევ დომინირებდა ის სტერიოტიპი, რომ მამაკაცია და ახლა ოჯახში კონფლიქტი მოუვიდა და რატო უნდა მეუღლემ რატო უნდა უჩილოს, რატო უნდა გამოიძახოს პოლიცია, მე ისევ შეიგდებიან, რა მოხდა, ვის არ მოსულია ჩხუბი, აი დაახლოებით აი ესეთ დონეზე მიდიოდა, ასე ვთქვათ, დამნაშავეზე ხელის დაფარვა. მაგრამ საბედნიეროდ რეალურად არის სურათი შეცვლილი. იმიტომ რომ კანონის გამკაცრებამ მოთხოვნა დაუყენა არა მარტო მსხვერპლს და არა მარტო მოძალადეს, არამედ თავად პოლიციის მუშაკსაც. პოლიციის მუშაკები მკაცრად არიან გაფრთხილებული, მსგავს შემთხვევაში ისინი პერსონალურად აგებენ ამაზე პასუხს. ეხლა მინდა გითხრათ, რომ პოლიციის მუშაობა რადიკალურად შეცვლილია. ჩვენ მათთან ხშირად ქონია შეხვედრები, ჩვენთან ოფისში მოდიან, ჩვენ საუბრობთ ამ თემაზე, კარგად ვიცით მათი სტრატეგია, მათი დამოკიდებულება უკვე და თვითონ საზოგადოების უკვე მზადყოფნა და პოლიციაც იძულებული ხდება, რომ მოახდინოს რეაგირება მსგავს ფაქტებზე. მე რატომღაც არ მახსენდება, რომ ამ ბოლო წლებში პოლიციას ვინმესთვის ხელი დაეფარებინოს, ვინაიდან ხო? ახლა გამახსენდა, თორცდები გასული წლების, უახლოესი გასული 1-2 წლის განმავლობაში იყო ფაქტი, როდესაც
ჩვენს რეგიონში თავად პოლიციელი იყო ოჯახის დანაშაულში მხოლოდ დიახ დიახ სამწუხაროდ ესეთ ფაქტებსაც ერთეულ ფაქტებს ნამდვილად ვერ გავექცევით. ეხლა თქვენ კარგად იცით რომ ყოფილმა პოლიციელმა მეუღლე მოკლა თბილისში არა პირდაპირ სტუდენტების თვალწინ. ანუ სამწუხაროდ ესეთ ერთეულ ფაქტებს ვერ გავექცევით, მაგრამ რადიკალურად შეცვლილია სიტუაცია იმიტომ რომ დინამიკაში უკვე აქ ასე ვთქვათ, პროფესიონალიზმი უფრო იჩენს თავს და პოლიციელებს უტარდებათ სპეციალური ტრენინგები უტარდებათ, როგორ უნდა იქცეოდნენ ისინი, მათ აქვთ სპეციალური კითხვარები ამ ძალადობის გამოვლენის ფაქტებზე, იმიტომ რომ ხანდახან კონფლიქტი და ძალადობა ერთმანეთში გვერევა ხოლმე. კონფლიქტი სხვა კატეგორიაა და ძალადობა სხვა კატეგორია, თუმცა კონფლიქტი შეიძლება ექსკალაციის სიტუაციაში გადაიზარდოს ძალადობაში, მაგრამ მოძალადის ფსიქოტიპი აბსოლუტურად სხვა რაღაცას წარმოადგენს. ამდენად პოლიციელებმა კარგად იციან, ინტეგრირებული კითხვები აქვთ მათ მოძალადესთან, რომლითაც ავლენენ მის ფსიქოტიპს, ვინ არის, რას წარმოადგენს და შესაბამისად მერე უკვე ჩვენ მოგმართავენ, როდესაც ისინი იძულებულები არიან, რომ მსხვერპლი ოჯახიდან გამოიყვანონ, მათ მოყავთ ის ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზაციას მოიხსენებათ, აქვს თავშესაფარი, სადაც ჩვენ ვათავსებთ ამ ქალბატონებს და ყველა პირობები არის იმისათვის, რომ თუ ისინი შვილებთან ერთად არიან, ან მარტო არიან, შეუწყოთ ხელი იმისათვის, რომ მათ რაღაცა გადახედონ თავის სიტუაციას და მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილება, თუ როგორ გააგრძელებენ ცხოვრებას და ჩვენ ხელს უწყობთ იმისათვის ხშირ შემთხვევაში, რომ ამ მათი შრომის ასე ვთქვათ დასაქმება მოხდეს, ბაზარზე გავიდნენ სადღაც და შრომას შეუდგნენ და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა ზომები გვაქვს, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ. ჩვენ ყავს ექიმები, დიახ, თქვენ რამდენად არის ის ბერკეტები, რაც დღეს სახელმწიფოს გააჩნია საკმარისი იმისთვის, რომ დაიცვათ ოჯახში ძალადობის ოჯახში ძალადობის მსხვერპლები. იმიტომ რომ არის შემთხვევები, თქვათ, როდესაც ხდება ძალადობა, გამოიცემა შემაკავებელი ორდერი, მაგრამ ეს კიდევ არჩენს იმის ახალისებას, რომ თქვათ, გამეორდეს რა, თქვათ, დატოვებს ამ ადამიანების საცხოვრებელ სახლს, კიდევ უფრო მეტი კონფლიქტის საფუძველი შეექმნას და კიდევ უფრო მეტად დაზარალდეს ეს ადამიანი, რომელიც რეალურად სამთავრობოსგან ითხოვდა. ძალიან კარგი კითხვა დამისვით თქვენ და მრავლის მომცველია ეს კითხვა და მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ ჩვენი ორგანიზაცია ახდენს იმ კანონების იმპლემენტაციას, რომელსაც მიიღებს მთავრობა, რომელიც ითვალისწინებს მოძალადის ასე ვთქვათ გაუნებელ ყოფას და ასე ვთქვათ მსხვერპლის დაცვას. ანუ ქალთა მიმართ ძალადობაზე არის გამოსული უამრავი კანონები და ჩვენ ვახდენთ ამ კანონების იმპლემენტაციას. და ეს ძალიან დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენ წარმოიდგინეთ, თუ კი წინა წლებში ქალებიც ძალიან ინდეფერენტულად ექცეოდნენ, იმიტომ რომ ისინი მიჩვეულები იყვნენ, რომ ოჯახში მამაკაცია უფროსი და თუ კი მან განახორციელა ფიზიკური ძალადობა, ამ დროს ფსიქოლოგიურ ძალადობაზე ჩვენ რეგიონში საერთოდ არც საუბრობდნენ და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ კვლევებია ჩატარებული და ჯერჯერობით კიდევ თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენს რეგიონში არის მოსახლეობის ნაწილი, რომელმაც არ იცის, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძალადობის ტიპი. ეკონომიკური იძულება, დიახ, სექსუალური ძალადობა. ანუ ყველა ტიპის ძალადობა არსებობს საზოგადოებაში, მაგრამ აი მოსახლეობას ძალადობა მგონია მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური შეხება და ფიზიკური გასწორება მსხვერპლთან. და ხშირ შემთხვევაში ამასაც ამართლებენ. ჩვენ პრაქტიკაში ყოფილა შემთხვევები, როდესაც პოლიციას გამოყავს ქალი და ვის შეუძლია ეხლა იჩივლოს და დაურეკოს პოლიციას, მოდით ეს საკითხის განვიხილოთ, იმიტომ რომ ალბათ მსმენელები გვისმენენ და მათთვის საინტერესო იქნება. კი ბატონო. კი, როგორ უნდა მოვახდინოთ ძალადობის ფაქტების იდენტიფიცირება? კი ბატონო. იმენა დამკვიდრებულია თქვა, რომ ფსიქოლოგიური ძალადობის სიტყვერი შეურაცხყოფის ფაქტები, რომ იმენა დამკვიდრებულია თქვა, ერთი ოჯახი, როდესაც ხედავს მეორე ოჯახში ხდება სიტყვერი შეურაცხყოფის ფაქტები, მათაც ნორმა დაგიქოვენ და ვერახდენენ როგორც ძალადობის ფაქტის იდენტიფიცირება. რა უნდა გაკეთდეს და როგორ უნდა მოიცნონ ადამიანებმა ეს ფაქტები და რა თავშეთ ხო
მოხდენენ რეაგირება. Ну ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ ადამიანებმა იცოდნენ ჯერ ტიპი, რა ტიპის ძალადობა არსებობს. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი ტრენინგებს ვატარებთ და მეტნაკლებად მოსახლეობამ უკვე იცის რა ტიპის ძალადობა არსებობს. ასევე ძალიან კარგად მუშაობს სამოქალაქო განათლება სკოლებში, სადაც იქაც აწვდიან ამ ინფორმაციას. ანუ ახალგაზრდა თაობამ ძალიან კარგად იცის რა ტიპის ძალადობა შეიძლება არსებობდეს. ეხლა აი 35 წლიდან 44 წლამდეა დაფიქსირებული ძალიან ბევრი სტატისტიკურად მომართვიანობა. მაგრამ საქმე იმაშია, რომ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არსებობს დაფარული ფორმები ძალადობის. ანუ მსხვერპლი კიდევ ვერ ბედავს ამ თემაზე საუბარს. ეს რაღაც დახურულ სივრცეში ხდება, შეიძლება ვერც მეზობელმა გაიგოს, ან მეორე ოჯახის წევრმა დაფაროს ეს. და აი ამისი ასე ვთქვათ აღიარება არ ხდება ამ პრობლემის. ანუ დაფარული ფორმა არის საშინელი ფორმა, იმიტომ რომ მსხვერპლი რჩება მსხვერპლად, მოძალადე აგრძელებს თავის ასე ვთქვათ საქმიანობას, როცა მოამთავრებს თავის თაფლობისთვის, რასაც ქვია, ეს არის მისი დამახასიათებელი და შემდეგ უკვე აგრძელებს ისევ ძალადობას. ეს არის ძალიან ცუდი, რა თქმა უნდა, და აი ჩვენ უნდა მივიყვანოთ იქამდე საზოგადოება და ვასწავლოთ მათ, რომ გაანასხვავონ ეს ფორმები, რომ ნებისმიერი ძალადობა, ეს არის მისი პირდაპირი კონსტიტუციური უფლებების დარღვევა და როგორ უნდა იბრძოლოს ამასთან. როგორ უნდა იბრძოლოს ადამიანმა ამასთან დაკავშირებით. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ სამწუხაროდ ჩვენთან საქართველოში სხვადასხვა ვითარებიდან გამომდინარე ქალი ძალიან დაკავებულია, მას სამაგი როლი აქვს საზოგადოებაში, ეს არის პროდუქტიული, რეპროდუქტიული საქმიანობით, საზოგადოებრივი საქმიანობა, მას მიღმა რჩება ხანდახან ის კანონები, რომლებიც შემოდის და შემოედინება ჩვენთან, როდესაც ჩვენ ვართ ერთ სივრცეში ევროკავშირთან, იმასთან დაკავშირებით, როგორ მოვერიოთ ამ ძალადობას. ხშირ შემთხვევაში უკვე გათვიცო ამას წინათ, აი ახალქალაქში ქონდა ტრენინგები ამასთან დაკავშირებით და იცით როგორ გამეხარდა, რომ იქ უკვე ახალგაზრდები თამამად საუბრობენ ამ თემებზე. უკვე კარგად იციან რა არის ძალადობა, მაგრამ სამწუხაროდ არ იციან, რომ შიდა მექანიზმების გარდა, აი ჩვენ რაც გაგვაჩნია კანონები, ხო, არსებობს კიდე გარე მექანიზმები, რომლებიც უფრო მეტად საინტერესო და უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ იმ გარე მექანიზმებიდან გამომდინარე ხდება ასე ვთქვათ ინტეგრაცია ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენთან კანონების ასე ვთქვათ შემოღება, დამუშავება და მორგება ჩვენ კულტურაზე და ჩვენს ტრადიციებზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ერთი მნიშვნელოვანი რამე უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ამას გვერდს ვერ ავლი ვერავითარ შემთხვევაში. თქვენ იცით, რომ 2011 წელს სტამბულში ჩატარდა შეხვედრა, ევროკავშირის ქვეყნები იყვნენ, ევროსაბჭოს ქვეყნები იყვნენ შეკრებილები, რომლებიც უშუალოდ ქალთა ძალადობაზე იყვნენ, ასე ვთქვათ, ჩატარებული იყო საერთაშორისო კონფერენციები და იყო კანონის მიღება ამასთან დაკავშირებით, ანუ კონვენციის ასე ვთქვათ რატიფიცირება მოხდა უკვე და ჩვენ შეუერთდით ამ სტამბულის კონვენციას და აი ამ სტამბულის კონვენციის რამდენიმე მუხლი ძალიან კარგად განსაზღვრავს ქალთა უფლებებს, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ მაქალებმა არ იციან. უამრავი საერთაშორისო დოკუმენტი არსებობს, რომელიც ქალთა უფლებებს იცავს. Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ ქალთა უფლებების დაცვის დეკლარაცია ადამიანის უფლებების დაცვის ჯერ 58 წლიდან მოყოლებული. იქიდან დაწყებული პეკინის პლატფორმა, რეზოლუცია 1325, აი უამრავი საერთაშორისო დოკუმენტია, რომელიც კარგად განიხილავს ქალთა უფლებების დაცვას. ჩვენთან საქართველოში აი სტამბულის კონვენციიდან მე-11 მუხლიდან გამომდინარე, სხვათაშორის ეს კონვენცია თქვენი მასმედიის როლსაც კარგად განიხილავს, მე-17 მუხლი. ანუ თქვენ ჩართულობას აი ამ საკითხებში და მე მიხარია თქვენ რომ დამპატიჟეთ. ვიმედოვნებ, რომ ამ კონვენციიდან გამომდინარე კიდევ უფრო კარგად ჩაერთვებით. ანუ მე-11 მუხლი გვეუბნება, რომ საჭირო არის არა მარტო კანონის იმპლემენტაცია, არამედ აი, როდესაც გვაქვს დაფარული ფორმები, როდესაც გვაქვს ის გლობალური პრობლემა, მთელ მსოფლიოში გლობალური პრობლემა, თქვენ წარმოიდგინეთ, აი ისეთ ქვეყნებშიც კი, როგორიც გამოირჩევა თავისი ცივილიზაციით, კულტურით, არა, იქაც კი ძალიან დიდი რაოდენობა და სტატისტიკა ძალიან მაღალია ქალთა უფლებების დარღვევის საკითხებში. ახალქალაქი ახსენეთ, ზოგადად ჯავახეთის რეგიონი ძალიან კომპლექსური რეგიონია. მისი მრავალი ეთნიკური მოსახლეობის გამო და ერთ-ერთი ასე ვთქვათ სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ
იქ ხშირად ინფორმაციულ ვაკუუმში ცხვდებიან ადამიანები, მოსახლეობა, იმიტომ რომ მათი დიდი ნაწილი არ საუბრობს მაგალითად ქართულ ენაზე. რამდენად არის ეს ინფორმაციები, სხვადასხვა კონვენციები, სატელევიზიო გადაცემები თუ სხვა ხელმისაწვდომი მათთვის, მაგალითად ჩვენ ახლა ყველა მასალას თარგმნით სომხურად და ჩვენი მედია თქვა ამას მხარს უჭერს, მაგრამ შეიძლება შემთხვევაში არის ის, რომ ისინი ვერ უყურებენ ქართულ ტელესივრცეს და ვერ იგებენ ინფორმაციას თუ რა კანონმდებლობა მიიღო პარლამენტმა და რა დახმარების გზები არსებობს მათთვის და როგორც ვახსენეთ, ინფორმაციულ ვაკუუმში ხვდებიან. როგორია იქ მდგომარეობა და რა შეიძლება განაცხადოთ ამ ჩვენი რეგიონის სამკუთხედ პრობლემათა წინსაც და პრობლემის მოგვარება, იმიტომ რომ მადლობა, კარგი კითხვა არის ძალიან. დავამთავრები მასს და უბრუნდები რა, იმიტომ რომ მე მინდა შევეხო ძალიან სერიოზულ რაღაცას. აი ჩვენთან საქართველოსში უკვე შეიქმნა ექსპერტთა ჯგუფი და ამ ექსპერტთა ჯგუფს სათავეში უდგას ძალიან ცნობილი ფსიქოლოგები, პროფესორები, ეს არის მარინა ჩიტაშვილი, ნინო ჯავახიშვილი, არუთინოვა და ასე შემდეგ, მთავარი ექსპერტები არიან და ასევე მათყავთ ექსპერტთა ჯგუფი, რომლებიც უშუალოდ მუშაობენ კვლევებზე ამ საკითხთან დაკავშირებით. აი თქვენ რაც ახსენეთ, ეს ყველაფერი ასახულია იმ კვლევებში, გამიგეთ? ანუ ყველაფერი, ანუ პრაქტიკულად შესწავლილია ეს კვლევები და მთავრობა აპელირებას აკეთებს ზუსტად ამ კვლევებზე. აი ამ კვლევებიდან გამომდინარე, ისინი ხედავენ თუ რა გამოწვევებია სახელმწიფოში, თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ არც დემოკრატიული ქვეყანა, შესაბამისად გენდერული თანასწორობა უნდა იყოს. თუ გენდერული თანასწორობა გვაქვს, არ უნდა იყოს გენდერული ძალადობა, ხომ სწორია რა? ანუ აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი რამე კეთდება. ვერც იმას ვერ დაგიმალავთ, რომ ამას წინათ არ ვიცი თქვენ რამდენად გააშუქეთ, ჩამოსული იყო პარლამენტარი ქალბატონი ნინო წილოსანი, ესწრებოდი, კი ბატონო. ხო, აი ჩამოსული იყო, ეს იმას ნიშნავს უკვე, რომ თავრობა ძალიან სერიოზულად არის დაინტერესებული ამ საკითხებით. იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანია სიდაუს კონვენციას შეუერთდი, ჯერ 1994 წლიდან საქართველოს აქტიურად მუშაობს ქალთა უფლებებზე. აი აქტიურად მუშაობს, თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ სავალალო და სამწუხარო ის იყო, რომ შედეგებს ვერ ხედავდით. რატო ვერ ხედავდით შედეგებს? იმიტომ რომ შესაბამისი კვლევები არ იყო დადებული. თქვენ რომ გაეცნოთ ამ კვლევებს, რამდენად საინტერესოა, ყველა რაკურსში არის განხილული. აი რა ეკონომიკური გამოწვევები შეიძლება ყოფილიყო საფუძველი, რა ფსიქოლოგიური გამოწვევები შეიძლება ყოფილიყო საფუძველი იმის, რომ ხდება ეს ძალობა ფიზიკური და ასე შემდეგ. ამდენად მინდა გითხრათ, რომ ჩვენთანაც იყო ოფისში ქალბატონი ნინო და თქვენ ესწრებოდით, კი ბატონო, და ჩვენ ამ საკითხებზე ძალიან კარგად ვისაუბრეთ და მივედით იქამდე, რომ პარტნიორობა სახელმწიფოს არასამთავრობო ორგანიზაციას შორის და იმ კვლევით ორგანიზაციებთან, რომლებიც დღეს საქართველოში არიან, მათ უდიდეს პატივს ცემ, იმიტომ რომ უზარმაზარი სამუშაო აქვთ ჩატარებული. მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა დინამიკაში ყველაფერი იცვლება. ახალქალაქთან დაკავშირებით, კი ბატონო, ისევ და ისევ არის ეს პრობლემები, განსაკუთრებით სოფლებში. და თქვენ ახსენეთ ქართული ენის სწავლა. ეხლა ამ პრობლემასაც რომ არ შევეხო, არაფრით არ შემიძლია. იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა პრობლემები, როდესაც ჩავდიოდით კანონის იმპლემენტაციის მიზნით, რომ გვესწავლებინა მათთვის, რა არის შემაკავებელი ორდერი, რა შემთხვევაში შეიძლება გამოვიძახოთ პოლიცია, როგორ უნდა გავასხვაოთ ეს ყველაფერი ერთმანეთისაგან, რა შემთხვევაში შეიძლება იყოს გამოტანილი, ასე ვთქვათ, სასამართლო განჩინება იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდა რაღაც ძალადობის აქტი. ჩვენ ძალიან გვიჭირდა, რომ გვესაუბრა ამ თემაზე მოსახლეობასთან პირისპირ. ანუ შენ საუბრობ ვიღაცა თარგმნის, ჩვენ არ ვიცით როგორ თარგმნის, რადიკალურად შეცვლილია სურათი, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში. მშვენივრად ესმით უკვე ქართული, ჩვენი ქართული ენის მასწავლებლების დამსახურება, დიდი მადლობა მათ ამისათვის და მათ ძალიან კარგად ესმით ჩვენ რაზე ვესაუბრებით უკვე და მე ვფიქრობ, რომ მომავალში ალბათ უფრო ცივილურად წარმართავთ, ასე ვთქვათ, ჩვენ ცხოვრებას და დაცული იქნება ქალთა უფლებები. თუმცა გენდერული ძალადობა ჯერჯერობით ისევ სახეზე გვაქვს. სამწუხაროდ, კი ბატონო. და გაგრძელდება ამაზე მუშაობა. აუცილებლად უნდა გაგრძელდეს ამაზე მუშაობა, აუცილებლად. გენდერული ძალადობის შემთხვევაშიც, ისევე როგორც ოჯახური ძალადობის შემთხვევაში, აქაც შეიძლება მიმართვიანობა იყოს, ასე ვთქვათ, იმ ორგანოებში, ვინც ვალდებულია, რომ ამაზე პასუხი გაცეს და იცვას მათი უფლებები, ვინ უნდა იყოს აქ ჩართული, ესეც განსაზღვრულია უკვე, როგორ უნდა დაიცვან იმ ადამიანებმა, რომლებიც გენდერული ძალადობის ნიშნით არიან, ასე ვთქვათ, მათი უფლებები დარღვეულია. ძალიან აქტუალურია, ფიქრობ, ჩვენს რეგიონში, ისე როგორც მთელ საქართველოში, სამწუხაროდ
გენდერული დისკრიმინაცია საკუთრებასთან მიმართება, მიმართებაში ხშირ შემთხვევაში არ ხდება, რომ თქვა ოჯახი უფორმებს მით მათ უფლებებში არსებულ უძრავ თუ მოძრავქონებას გოგონებს და უფრონს ერთად შემთხვევაში ვაჟებს. და თქვენ ეს რატო ხდება, როგორ უნდა შეიცვალოს ეს, იმიტომ რომ ფაქტობრივად კლავის დამოკიდებულება რჩება ჩვენს რეგიონში, რომ გოგო გათხოვდება წავა, ბიჭი დარჩება, მას ჭირდება ქონება. ეს ფაქტია, რომ არ ძალიან არათანაბარ სიტუაციაში აყენებს, როგორც გოგოს, ასევე ბიჭს და ფაქტია, რომ ჭირდება ამ პრობლემაზეს მუშაობა. რა შეიძლება რომ გაკეთდეს ახლა? აუცილებელი არის შემოღებული იქნას კვოტირების სისტემა და ეს იქნება უკვე მხარდაჭერილია პარლამენტის მიერ. იცით თქვენ რომ გავიდა თვარცდები უკვე მეორე მოსმენით გავიდა. ყოველ შემთხვევაში საუბარი არის ჯერჯერობით იმაზე, როგორი იქნება თვითონ კოტირების სისტემა. ყოველი მეორე ქალი იქნება სიაში თუ ყოველი მესამე ქალი იქნება. აქედან გამომდინარე, აუცილებელია რომ ქალი მოვიდეს პოლიტიკაში. იმიტომ რომ ქალმა უკეთესად იცის ქალთა პრობლემები და უკეთესად იცის როგორ გადაჭრას ეს პრობლემები. რა შეეხება იმ კითხვას თქვენ რაც დამისვით, ქონებრივი დავებთან პირდაპირ დავარქმევ, ქონებრივი დავები ძალიან ხშირი შემთხვევა არის, როდესაც ქალი, რომელიც თხოვდება და მიდის, ასე ვთქვათ, იმ ოჯახში, სადაც უნდა იცხოვროს, აჩენს შვილებს და ყავს მას ოჯახი, ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ გაყრის შემთხვევაში აუცილებლად ქალი თუ არ არის მასზე ქონება გაფორმებული, რჩება ქუჩაში. ესეთი შემთხვევები ჩვენ ძალიან ბევრი ქონია, სასამართლო პროცესებიც ბევრი ქონია და სამწუხაროდ კანონმდებლობიდან გამომდინარე ყოველთვის წაგებულია ეს პროცესები. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, შემთხვევაში. კი ბატონო, კი. იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, რომ კანონი ითვალისწინებს ვიზეც არის გაფორმებული რეესტრში, ვიზეც არის გატარებული ქონება, ის არის მფლობელი ქონების და ხშირ შემთხვევაში ქალები ბავშვებთან ერთად ქუჩაში რჩებიან. რითიცად მოძალადე, ასე ვთქვათ, წახალისებულია, იმით რომ გააგრძელოს თავის საქმიანობა. ქალს ასასვლელი არ სადარაა, იძულებულია რომ დაბრუნდეს ოჯახში და იქ უკვე ხორციელდება, ასე ვთქვათ, ძალადობის აქტები. ამდენად ამ კანონის შეცვლა მე არ ვიცი რამდენად მოხდება, მაგრამ სასურველია რომ სახელმწიფო მიფიქროს იმ სეგმენტზე, რომელიც რჩება უსახლკაროდ გარეთ. ჩვენ ქონია შემთხვევები, როდესაც დავასახელებ რაიონს, მაგრამ არ ვიტყვი რა თქმა უნდა ვინ, ასპინძიდან მოგმართა ჩვენ ქალბატონმა შვილებთან ერთად, რომელიც იძულებული იყო ამ დროს ძალიან განათლებული ქალი, კონკრეტულად აღარ ვიტყვი ვინ და რა, ბავშვებთან ერთად დარჩა ქუჩაში, იმიტომ რომ ქმარი არანორმალური, როდესაც მაპატიეთ ამ სიტყვას ხმარობ, მაგრამ ნაჯახით რომ ცოლს გამოეკიდება, ის ნორმალური რა თქმა უნდა არ არის. და იძულებული ვიყავით, რომ ცოტა ხანი თავში საფარში ყოლოდა, მაგრამ იმის გამო, რომ ვერ მოვაგვარეთ საცხოვრის უგენახა ქალბატონისთვის და მას არაფერი არ ეკუთვნოდა კანონიერად და ის იძულებული იყო დაბრუნებულიყო ოჯახში. აი რა გარანტია გვაქვს, რომ რისკი განმეორების ძალადობის რომ იქ არ მოხდება? ამ რისკისგან არავინ არ არის დაცული, იცით? იმიტომ რომ პოლიცია გამოძახებული ერთჯერადად, როდესაც ის გაატარებს შესაბამის ღონისძიებას, გამოწერილია შემაკავებელი ორდერი ყველაფერი, მაგრამ შეიძლება განმეორდეს. ანუ რისკების გათვლა აქ ძალიან რთულია. ხშირ შემთხვევაში ისეც ხდება, რომ თქვა მსხვერპლი მეორედ ხდება, მსხვერპლი უკვე საზოგადოების მხრიდან რა თქმა უნდა. მსხვერპლს ბრალდება ის ყველაფერი თქვა. დიახ, რა თქმა უნდა, ყოველთვის დამნაშავე ქალია. ა რატო აქ გრძელიენ და რატო იქცევა ასე, ალბათ დაიმსახურა, ნუ ეს ისე უბრუნდებით სტერიოტიპებს. სტერიოტიპებს უბრუნდებით. ამ დროს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ქალს არანაირი უფლება არ აქვს იმ ქონებაზე, რომელიც რეგისტრირებულია, ხშირ შემთხვევაში შეიძლება მამამთილზე იყოს საერთოდ რეგისტრირებული. აი მამამთილზე ოჯახში სადაც გათხოვდა, მის მეუღლეზე შეიძლება საერთოდ არაფერი არ იყოს რეგისტრირებული. ეს პრობლემა არის ნამდვილად საზოგადოებაში და მინდა გითხრათ, რომ ესეთი რამე არსებობს, დიახ, არის ნამდვილად. რა შეეხება შრომის დისკრიმინაციას, ასე ვთქვათ, ჯერჯერ ცოტა გაუმჯობესდა მდგომარეობა, მაგრამ შრომით ბაზარზე ისევ და ისევ შეიმჩნევა ქალთა დისკრიმინაცია. ქალი ნაკლებ ხელფასღებულობს ვიდრე მამაკაცი, ეს დარჩა ჯერჯერობით, თუმცა დინამიკაში მაინც ცოტა შეიცვალა დამოკიდებულება. ოდნავ შეიცვალა, მაგრამ მაინც გვაქვს ეს პრობლემა, როდესაც ქალთა შრომა არ არის ბოლომდე დაფასებული. კავტონ ანაბოლა კითხავს დაგისვათ. დიახ. იმ ადამიანებისთვის, თქვათ, ვინც დღეს ჩვენ გვისმენს და არიან ზალადობის მსხვერპლები, როგორ უნდა მოიქცნენ ისინი, რათა აღკვეთონ ეს ზალადობა
დააღწიენ თავი მოძელადეს და ვის უნდა მიმართონ პირველ რიგში და ასევე ხაზი რო გავსვათ საზოგადოების როლს ძალადობის ფაქტების ფხილებაში. ძალიან დიდი მადლობა. აი მართლა შესანიშნავი კითხვები დამისვით, ძალიან კვალიფიციური და ძალიან დამაფიქრებელი. მე მიმართავ ჩვენ საზოგადოებას ქალბატონებს, ვინც ხშირ შემთხვევაში არიან ძალადობის მსხვერპლები. პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, უნდა დავრეკოთ 116006-ზე, ეს არის ცხელი ხაზი, სადაც მათ მოუსმენენ და ძალიან სწრაფი და ოპერატიული რეაგირება მოხდება ძალადობასთან დაკავშირებით. მეორე, ვის შეუძლია დაიცვას ასე ვთქვათ მსხვერპლი, ეს შეიძლება ოჯახის ნებისმიერი წევრი იყოს, რომელსაც შეუძლია დარეკოს და შეატყობინოს პოლიციას, რომ მოხდა ძალადობის აქტი, ეს შეიძლება იყოს მეზობელი. საზოგადოებამ ხმა უნდა ამოვიღოთ და აუცილებლად უნდა დავდგეთ ერთად, რომ აღკვეთილი იყოს ესეთი ძალადობის ფორმები. როდესაც მოხდება ძალადობის აქტი და გამოიძახებენ პოლიციას, პოლიცია გამოიკვლევს მდგომარეობას, აუცილებლად შეისწავლის, მათ აქვთ სპეციალური კითხვარი. ამ კითხვის მიხედვით ისინი გააკეთებენ დასკვნას, უნდა გამოწერონ შემაკავებელი ორდერი თუ არ უნდა გამოწერონ და შემდეგ უკვე გამოიწერება შემაკავებელი ორდერი, რომელიც უგრძალავს გარკვეული პერიმეტრით მიახლოებას მსხვერპლთან. ასევე მინდა რომ ჩვენ მომსახლეობამ იცოდეს, რომ ახალი კანონებია გამოსული იმასთან დაკავშირებით, რომ დაემატა ამ 126 პრიმა მუხს, დაემატა კიდევ ერთი მუხლი, სადაც მოხდება ელექტროსამაჯურების ტარება. ეს გამოვიდა 2020 წლის 1 სექტემბერს ეს კანონი და ჯერჯერობით არ არის კიდე კარგად დანერგილი და ასე ვთქვათ მოსახლეობაში ფესვგადგმული. ამასთან დაკავშირებით ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენ ვახდენთ ამის იმპლემენტაციას და რას გულისხმობს ეს? დიახ, ელექტროსამაჯური ნიშნავს იმას, რომ მოძალადეს, რომ იქ განიხილება, უნდა გაუკეთე, პოლიცია მიიღებს გადაწყვეტილებას, უნდა გაუკეთდეს ელექტროსამაჯური, დამნაშავეს, ასე ვთქვათ, მოძალადეს თუ არ უნდა გაუკეთდეს, იმიტომ რომ იქ არის სპეციალური პარამეტრები, რომლის მიხედვითაც დაადგენენ რამდენად რისკი არის ამ ადამიანთან ურთიერთობა. შეიძლება მას ჰქონდეს რეგისტრირებული იარაღი, დაუშვათ ესეთი რაღაცა, შეიძლება ის იყოს ძალიან აგრესიული, ანუ ამას, ამის დასკვნას აკეთებს თვითონ პოლიცია. აქედან გამომდინარე, მოძალადეს უკეთდება ელექტროსამაჯური და ელექტროსამაჯურთან ერთად აპარატი, რომელიც აფიქსირებს მის მიახლოებას და ძალადობის აქტის ჩადენას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ სამაჯურის ტარება ხდება იმ დროით, რა დროითაც გამოწერილია შემაკავებელი ორდერი. შემაკავებელი ორდერის მოხსნის შემდეგ აუცილებლად იხსნება ელექტროსამაჯურიც, ასე ვთქვათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა, ასე ვთქვათ, ქალბატონებმა ეს იცოდნენ, რადგანაც ეს ძალიან კარგი პრევენციული ზომა არის იმისათვის, რომ აღკვეთოთ ძალადობა. მადლობა ქალბატონ ანა. თქვენც ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, საუბრობდით პანდემიის გავლენაზე, ოჯახური ძალადობის ფაქტებზე და ასევე გენდერული ნიშნის დისკრიმინაციაზე. ჩვენთან სასაუბროდ იმყოფებოდა არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მეს ქალთა საზოგადოების წარმომადგენელი ქალბატონ ნანა იოსელიანი. მადლობა. თქვენც დიდი მადლობა. გადაცემის სტუმრობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ, დაგიბრუნდებით მომდენო კვირას ახალი თემით. ნახვამდის.